Prezidentis shvili da zmis shvilebi ar arian amomrchevelta ertian siashi. Amis shesakhe prezidentis administratsiis pressamsakhurshe obnebian medias. Mati tsnobit prezidentis khalishulma Ketevan Gurjistanma sakonsulo aghritsva gaiara 23 ivlis. Sakonsulodan miqebuli aqs dasturi rom imqopeba aghritsvaze, tumsa 27 septembers gadaamotsma da ar aris ertian siashi. Administratsiis tsnobit analogiur vitarebashi arian prezidentis zmis shvilebits. Amis imis shesakhe pro misi shvilebi amomrchevelta siashi ar arian Facebook-se tavat qoeba prezidentis ძმაც. ეს არ არის განცალკევებული შემთხვევა, არაერთი ემიგრანტი ამბობს, რომ სიაში საკუთარ თავს ვერ პოულობს. ემიგრანტები აპროტესტებენ ხმის უფლების სარქმევას, მათთვის საკმარისი რაოდენობის უბნები არ არის გახსნილი და ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ ოდნავ მოგვიანებით. ყველანაირი შეზღუდვები იქნება გამოყენებული. ვიცით მაგალითად, რომ რეგისტრაციას არავინ არ მოგიწოდებთ და თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ და არავინ არ დაგეხმარება არასამთავრობო ორგანიზაციის გარდა. მეორე შეზღუდვა არის, რომ ბევრი თქვენთაგანი იძულებული იქნება, რომ გადაადგილდეს, ვინაიდან ძალიან ცოტა არის საარჩევნო უბნები გახსნილი. დაშინებას აპირებენ, რომ დაკარწმუნონ, რომ არალეგალებისთვის ძალიან რისკიანი არის, რომ წახვიდეთ არჩევნებზე. არ დაიჯეროთ. ვიცით და ბევრმა, თუ არა ყველამ, ევროპელი ქვეყნების ელჩებმა დაგვიდასტურეს, რომ არანაირი რისკი არ არის